გოგოების კლუბის პარტნიორია კრისტალბეთ ეროვნული ლიგა. ვნახოთ სიტუაცია. TikToker-ი მძარცველები. მოგესალმებით, ჩემო ერთგულო გამომწერებო, როგორც მოგეხსენებათ წინა ვიდეოს კომენტარებში, ჩვენმა გამომწერებმა დაგვიწერა, რომ იქნებ რამე ბაიტი გადაწვეთო. ხო და აი როგორ დაგპირდით ჩვენ ეხლა. ვიმყოფებით ერთ-ერთ სახლში და ვაპირებთ, რომ გავზარცოთ ეს სახლი. მაგრამ სახლის გატეხვას დავიწყებთ მაშინ, როცა ჩვენი მაყურებლის რაოდენობა ლაივში 100-ზე ავა. მადლობა გიო 777 მატარებელი, რომ დაგვირტყი. შეხარ ჩვენი მოტივატორი. აი კომენტარებსაც გვიწერენ, უკვე რა კარგია, რა კარგია. ირჩიპა 12 გვწერს. ეგ ბაიტი ჩვენი ნაკოლია და დროზე გა მაკედანო. რაო? ეს არის. მე მინდა კირპიჩას 12-ს უპასუხო, რომ ჩემო კარგო, ნაკოლი დასწრებაზია და ზოგადად ამ ბაიტს უსატყავებთ ნახევარი წელია და ეხა ჩემი ლაივიდან აუნდე, აი გებიჭო. აუ, კაი, რა დათუნა, countdown. Countdown. მამი რაღაცა იქნება lockdown. აღჩემი რა. მოდი ეხა TikTok-ები გადავიღოთ რა რამე რა. ხოხი გაერთო, ხა მარტო გადაწყვეტო ძალიან ისეთი თემაა რა. აუ ვიცი რა არის, ძალიან ხმაურს ხორ გამოვიწვევთ. რა ვიცი, მოდი რა მე იცი როგორი ტრენდი გადავიღოთ საერთოდაც. აბა. ხმარო არის მოდეს, ანუ ისეთი თემა რა. მოდი ვაფშე მაცივარი გამოვაღე ეხლა შენ და თუ ნაპოლეონი დაგხვდება მაცივარში, ჭამი დარბაიძესავით. აუ არა ბიჭო, ეგ უფრო ხმაურიანია, 3 კილომეტრში ისმის პირის კლაპონი და არ გვინდა რა. უფრო გაიგვიდე, ისევ TikTok-ები ჯობს. კარგი ხო. ისე ვის სახლია მე. ჩვენ აქ ვართ. თაკო, ნეტა ვის სახლია ის ეს? რა შეგინტერესებს? ანუ რა შემოინტერესებს და თუ რამე გავაპიარებდით მაინც და ვითხოვდით რომ ვასპონსორებთან თვითონ გვასპონსორებს. ანუ რო გავძარცვათ ეგენი ხო ამან ხო წავიღებთ ოქროს. აი რა, ანუ ბოდიალო. რავი, მაგათთვის კარგია, ხო ახსენებდით, საიდან წავიღეთ ოქრო და სპონსორობაში ჩაიქნებოდი. აი მე ფორიუზე გავარდა ჩვენი ვიდეო. რა სამა ჩვენი? რა მაგარია! 10000 კაცი! აუ ძალიან მაგარია! ოპა! რა დრო სეიფი აგერტი მე ლომი დამირთა, ბიჭო! ლომი დამირთა! ლომი მადლობა ღმერთო! სპეციალურად ჩემო ერთგულო გამომწერებო, მინდა გითხრათ, რომ აქ მოპარულ ყველა ნივთს გავათამაშებ შემდეგ ლაივში. დიახაც, დიახაც. აბა ეხლა ერთი 10 ასეთი ლომი და სეიფის დედაც ვატინე რა. აი ბიჭო. მიდი ხო. მეგობრებო, ასევე გვექნება სეიფის unboxing-ი, ანუ განხუთვა, თუ რა თქმა უნდა, საპატიმროში არ გადაგვიყვანეს, ხო? მაგრამ თუ გადაგვიყვანეს, არაუშავს, მაგაზეც არ ინერვიულოთ, უბრალოდ კომენტარებში დაგვიწერეთ, რა ნივთი გესიამოვნებათ, რომ გავაკეთოთ პურისგან ზონაზე. აუ რაღაც მოვიწყინე და ხო არ წავიდეს ბინიდან? აუ რატო? აუ რა ვიცი რა, ისეთი ბანძინი მონოტიპის ბინას გავს, რომ ამას წესით ერთი 30000 გამომწერი არ ეყოლება TikTok-ზე რა. აი მე კაი რა, შენ რო 400000 გამომწერი ყავს, იმიტომ ვარ გაგ დამპალიე კუჭი შაურმის. აი შეგველო, შენ დიდი ხანია წამწამების ლამინირებას აღარ ვაკეთებ და აღარ ვაბარტერებ თარაფებს. Countdown. ე, დავიწყდა ამას თავი. მოიცა რა, თან საქმე. გაიხარე მარიამ 1 2 3. სხვათაშორის კომენტარებში ხშირად მეკითხებიან, რა დაგვაქვს, როცა ბაიტის გასატეხად მივდივარ და დადგა ის დღე, როცა ამ კითხვას პასუხი უნდა გაეცეს ჩემო მეგობრებო. ძალიან მაგარი. მაცადე. ჩვენ სულ დაგვაქვს ერთი დანა, ცეცხლსასროლი იარაღი, ნიღაბი, შავი ტანსაცმელი და სეიფის ასაფეთქებელი ნივთიერება. ასევე ეს ხელის კრემი, ბაობაბი, რომელიც ხელს უფრო რბილს და ნასხდის. ასევე აქვს არაჩვეულებრივი არომატი და თვალის მომჭრელი ბზინვარება. მადლობა მას სპონსორობისთვის, ხო დათუნა? სპონსორობის. მოგესალმებით. ვიც ჩემო ერთგულო გამომწერებო, ჩვენ ახლა მიყოფებით ბანკში, სადაც მიმდინარეობს ზარცვა. აგერ დასწრებები. ჩვენ ახლა მას დავაკავ, მას დავაკავით და გადავიყვანთ კაფეზეზე, სადაც მაგრად უცენტ. მეგობრებო, და ისე გამოიყვანთ ყველაფერს, თითქოს აქ მიიღეს დაზიანებები. დარჩით და მიყურეთ შემდეგში. აბა დროზე დაახარეთ იარაღები და ჩავვარდით. ვაი მე არ მინდა ციხეში. ბოდიში. არ მინდა ციხეში. ბატონო პოლიციელო, ეხა თქვენ ლაივში იყავით? დია. გიყვარს TikTok-ი? მაგრად კი. ბატონო პოლიციელო, შეიძლება თქვენთან ერთად რამე ტრენდი გადავიღოთ? გეხოჭოთ. აუ ხო რა. მომნიშნავთ, ვარე? კი. აბა რა, გადაპიარე, დათუნა ვარ. ნონა. აუ რა, რა მაგარი იქნება. აუ მაგრად მიიღეს ეს გაზიარება. გადავიღოთ. ხო, ბორკილები რა და გადადო, ისე ვიცეკოთ?
აუ მაგრამ ეგეც არ არის პრობლემა, მაგრამ ჯერ სანა ბორკეთ დაკვატებთ ერთი ტრენდი გადავა. დავაი. მოდით? აი აქ მოდით, ბატონო პოლიციანო. უყურე და საკეთებს, უყურე. აი აქ უყურეთ, ბატონო პოლიციანო. ეგარი! სან მაგრად გავარდება ჩვენი ვიდეო მეგობრებო, აქ მოიწყინოთ, მალე იხილავთ ჩვენს ვიდეოს ჩვენს TikTok-ზე.